ანეკდოტები არ იცი? მოგი ყვე, კაროჩი ჭიჭიკია და ბიჭიკია. მოიცა, მოიცა, რამე უნდა ვიპოვო გაგექცეთ, მაგრამ ერთი წამი და მელოდე მანდიყავი. ვიცი, მაგრამ ხომ არ გამიშვა? გამოვალ და ტყუპი წიხლით მოგახდები! ვიდეო სპონსორია CSGO Fast-ი, რომელსაც საჩუქარი აქვს თქვენთვის. შედით CSGO Fast-ზე, იპოვეთ თქვენი referral link-ი და კომენტარებში დაწერეთ link-ის ბოლო ინიციალები, ამერჩევა 4 ივლიანი კომენტარი და მიიღებს $10 balance site-ზე, ასე რომ წარმატებები ყველას. ზდბანდა. ზდბანდა. კაუჩე. დღეს ვიდამაშებთ დამალობანას CSGO-ში დათოსთან ერთად. ზდბიჭები. დათკა. მოდი, რამეზე დაგეინზავები, ვინც მოიგებს რაღაცა იყოს. მაინც რა. მაინც რა. დავაი, 20 აჯმანი 20 ბუკნი. დავაი. დავაი. 20 აჯმანი 20 ბუკნი, მე თუ მოვიგე, აქ იქნება სასწაული, იმიტომ რომ დათუნა 20 აჯმანია როგორ უნდა გააკეთოს, ძალიან მაინტერესებს. დავაი, ძმა, გელოდები. დავაი. ის ხომ მიყვარს. კაი, დაიწყე, სადამდეა თამაში? 3-მდე იყოს. და არა 4-მდე 4-მდე 3-3 კაი მედი. 3 რაუნდს წააგებ. 20 აჯიმანია და 20 ბუკნი. 3 2 1 მოვდივარ. დაკა. მოვდივარ პატარა. 2 წამი არა ის 20 აჯიმანია 20 ბუკნი. სათხარ. ა, სახლია? უი უი უი. სადად იხარ ბრატ? სადად იხარ? კარი უკანატო გამომიღო. მესამე სართულზე ვარ რა. მესამე? ანუ მეორეზე ვარ მე. რომელ კარში ხარ? აკ. ტუალეტში ხარ? ნო. აკ რაღაც ისაც რომ მიჩანს. ტუალეტში ხარ. არა ხარ, არა ხარ. აკ. მესამე სართული. აი აი, აქიდან არა. აკ ვარ ნუბიზმო. ნუ რაო? ნუბიზმი ახალია, ბრატ. აკ რამეა? არ არის, ბრატ. ოპა. არ ხარ აქ. მოიცა ეს რა არის? What the? ჰა, სად გავიჩნდა ვიღაც იუთუბერის ოთახში? Green screen-ი, კამერა, კაი ის აქვს, რაღაც ტელევიზიაში რა დაათრევენ. კაი, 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 კაი. აუ, სად ვარ ბიჭო? Вообще სხვა სართულზე გავიჩნდა. კარები, კარები გავაღე, კარები გავაღე იმ. კარები გავაღე, დაიცა, დაიცა მოვდივარ. დავიკარგე, ძმაო, წვანე, ხო, აბა რა გავაღე? აბა მიდი. წვანე სპაილერი. სპაილერი, კი, სპაილერი რა არის? გვითხარი ძმა, სპაილერი. სპაილერი? სპოილერი. მაგალი სპოილერი ბიჭი. ოპა. კიპოვი, კიპოვი, სათხარ. აქ არიყავი, ბრატ. გაგიკეთ ტელეპათიკენი. ჰა? აუ, ხადაო. ტელეპორტი. ე, ჯემი, ზაი, ზაი. სადღაც აქ ხარ ხო? მაგალი ჩეკმები. აუ, სკავს და ისე. პარაჟი ატა შეხვე. ჰმ? საჩევედი? შემაიმუნო, სათხარ. სადღაც აქ ხარ, ბრატ. ოპა. აი, აი, აი. What? გავიჭედეთ, всё. 1-0, პატარა! ვის მოუწევს 20 ბუკნით 20 აჯიმანიის გაკეთებაო? რედბული ხო არ გინდა? ცოტა ენერგიაზე რომ მოხვიდე. 20 აჯიმანია მაინც ჩვენთვის ისა პერედოზი. მოვიხიეთ. მოვიხიეთ. არი ცოდი მანამდე როგორ ვიყავი? კი, კი, ეგან შერო, შერო, შერო. ავედი. სად ვარ ჩემ? აქ რამე იქნება უეჭ. ოპა, აი. ეგან შევწერე შენ კომპიუტერზე დავჯერე. ოპა, გელოდები დათო მეორეზე ვარ. მეორეზე. ძალიან მაგარი ადგილი გავაძრე, ვერ მომაგნებ. პონტი არ გაქვს. მე ვიყავი თუ გინდა მე 13-ე, მე 15-ე, გინდა მე 17-ე. რაზე? მეორეზე ვარ, პაწკო, მოდი. მეორე თუ გინდა მე 13-ე იყავი, რაზე? რანაირად, ბრატ? შემოძვერი და აგიყო. სამ სამ მე იცოდა იმენა. ერთი ვიცოდი. სათვარ. ეი, ერთი წამი, ერთი წამი, ერთი შანსი, შანსი, შანსი. არა, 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 არა. შე, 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 შანსი არ მომე. ეი, როგორ არა, შენ წეგან გადამატელეპორტირე და გავიჭედეთ და უნდა მოგეკალი მერე და ერთი შანსი მაქვს, კითხე რაც გინდა. 10 აჯიმანია გააკეთე ძმა და გავიჭედე. გამო. ვაი, გამომიყურე. ხო, ვიცი, ვერ გავიქცევი. აქ იყავი. გამო 10 აჯიმანიაზე მიშვებ. მოდი ვარ. მოდი ძმა. აი, დაწვა. 1 2 3 4 5
ხმაო, 10 აჯიმანია ჩაბარებულია. ვერ გაიცემ, ძმა. ვიცი, მაგრამ ხომ არ გამიშვა? მოკლა. გამოვალ და ტყუპი წიხლით მოგახდები. ებულინდა. გამატარე ხა. ეხა უნდა გამიშვა. აი ერთი. გაიცემ. ე, არ მომკლა, ბრატ. და ვერ თავდავს თუ გაიგეთ. ერთი ვერ გავბივარ. მოიცა. ოი! მოდი. ო ჩემი кай. კეფაზე გაქი ის, ხო იცი, მაღაზიაში ვატარებენ. არა, ერთი წამი, გითხრა. ანეკდოტი უნდა მოგიყვე. არიცი? არიცი ანეკდოტები? ჰა? რა ჩალიჩო? ანეკდოტები არიცი? მოგიყვე? კაროჩი ჭიჭიკია და ბიჭიკია? მოიცა, მოიცა, რამე უნდა ვიპოვო გაგეკცეთ, მო. ერთი წამი და მელოდე მანდიყავი. ვა, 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 რა შვები ძმა, როგორ ხარ? მაგრამ ყოსმა. ერთი წამი, ერთი წამი, ასაკეთე ძმა. ხო ვერ მოვიშორეთ, ყიპა იმენა რაღაცა. მოიცა, ერთ ამაქ ნახე რა მაგარი რაღაც ვიპოვე. აქ შეხედე, საწავიდა ძმა. აქ იყო არა და ნახე. ო, ერთ წამეთ. აა! ხუთი გარა. ყორდა მოვიწყდა. 20 ბუქნი ვეჭველი უნდა გავაკეთო. აუ 10 აჯიმანია გავაკეთე 30 გამოდის ცვლენობაში. უფ. ოი, შენ ახა თუ გიპოვე, კაროჩი გაგიშვებ. 10 ბუქნზე. ხო ადგები 10 ჯერ რო ჩაიკუზები, ხო? ხო. ნიკა ნახე სადوار. ბაჟარი შემოიხედე. აი, გიდაკა, დიკო ისვაგდე. აი. ვერ ხედავ ბრატ. ვერ, ვერ, ვერ. აა, აი, ქემოთ. დელა. აუ, მან საიდან შეძვერი ხა? საიდან შეხო? ეს 6 წუთი აქ უნდა გავატარო. აი, მე ხო ჩანს მომ. გაჩერდი, გაჩერდი. გაჩერდი, გამოდი ჩემთან ოთახში, მალე. მალე. ჩემი ძმაო. ესე შემოთავაზება მაქვს, ამას გალე გავუშ, ცოტა მოს. ოუ, შეჭამა ქილიანა. 10 ბუქნი და გიშვებ. თორე დაქვე ეგრე დავაჭერა კიდე გაგჭირ. ხუთი 6 7 8 9 10 1 ხაო თმამ და ეხა ნახე არ მოკლავ არა კი გაკლება ეგ ხელი კი როგორ 2-2-ა ხო და 3-ს ვინც მოიგებს არა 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 არას მოიგებს ისაა მოგებული ეხა თუ მიპოვე კაროჩე არა ნიშნება ხომ ნიშნება მე არ ნიშნა მაგრამ ნიშნა ნიშნება ნიშნებას გეტყვი 2 წამი და მელოდე ნიშნება არის მაშინა მაშინა ტაჩკა მანქანა მანქანა რო ვა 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 ის დაც რა კაცური კაცი მინიშნება მანქანა მინიშნება მანქანა ისო ვიდეოს ვიღებ вообще ла манкана ва манкана титон ის გაინტერესებს მოდელი თუ გამოშობის წელი თუ გარბენი რამდენი აქ ჰა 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 რომელი წელი მანკანა ვა ეგრე არ მოსულა არა არა არ მომკლაით ხო თქვა მოგიგებო ბიჭო
Red Bullis უკვე დავირტყი. მიმიშ. 1 2 3 10 13 13 19 დავიღალე. ესე უნდა გააკეთებინო ბუქნები და აჯიმანიები ხალხ რა როიცოდე. ეხა ჩვენ წავედით კუტები. ტება, ტება, ტება. და აბა მალე ხალხო. ვიდეოს დალაიქებარ და გავიწყდეთ, ქვემოთ subscribe-ი ვაკი აქით. აკეთებით. მაგას წვიტეთ და მეც ესეთ რამეზე აღარ ვითამაშებ კუტები. Ha ha ha.